ჩვენი სტუმარი ამ ხატვარი რუსუდან ფეტიაშვილი და ვსაუბრობთ გამოფენაზე, რომელიც ხვალგაიხსნება TBC გალერეაში და რა თქმა უნდა ალბომზეც ვისაუბრებთ. ალბათ რუსუდან 200 ნამუშევარი შევიდა ბავშვობიდან შემოყოლებული. თუ მოხდა ისეთი ნამუშევრები, რომელიც თუ ვერ მოხდა, რომ ისეთი ნამუშევრები, რომლებიც ზეც გული გწდება დაი ალბომში მაგალითად, ამ 200 ნამუშევრი. ეგეთი ნამუშევრები ბევრია, რომლებიც ვერ მოხდა, რომლებიც ამერიკაშია წასული, ინგლისშია წასული, გაყიდული ყო თავის დროზე, ბევრი აკვარელი, ესეთი რთული აკვარელები, მთელი პერიოდი ფაქტიურად ფოტოც არ შემომჩა მათი ნახოშში ბუხარიცხო ფოტოები შემოჩნდა და გული მწყდება. ამიტომ ძალიან ბევრი ნამუშევარი რა თქმა უნდა არ მოხდა. თუმცა ეს საკმაო რაოდენობა იმისთვის, რომ წარმოდგენა შეექმნას ადამიანს, მაგრამ ძალიან ბევრი ცხადი არ მოხდა. შემდეგ ალბომისთვის. შემდეგ ალბომისთვის. ბავშვობაში როდესაც პირველად მახსოვს ეს შთაბეჭდილება, თქვენი ნახატები, ეს ხო ადრეული ასაკის ნახატები, შავთეთრი ფანქარში ტუშით შესრულებული ნახატები. შემდეგ უკვე გამითარდა ხელწერა, შემოვიდა ფერი. აი როგორ დაიწყეთ ფერზე მუშაობა, რამე დატვირთვა ქონდა მას და როგორ ვითარდებოდა თქვათ ეს ხაზი? ცოტა აი რაღაც ადრე მოხსენება წავეკითხეთ, მახსოვს რაღაც პატარა მოკლე და ხე იგივე უნდა გავემეორა, რომ ასე თქვა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი არის ყოველთვის დომინანტი და ჩემი აზროვნება მიყვება ხაზს და როგორ სწრაფადაც ვითარდება თქვა რაღაცა სიუჟეტი ჩემს გონებაში, ისეთივე სისწრაფით მჭირდებოდა ყოველთვის რომ ხაზიც გაყოლო და ასე თქვა ამ სიუჟეტს და ამიტომაც გრაფიკული ნამუშევრები უფრო მეტი მქონდა ყოველთვის და მეორე უკვე როცა სიუჟეტი იქმნებოდა მეორე უკვე ფერები შედიოდა, ამიტომ ფერს აქ მეორადი დატვირთვა ჩემს, უფრო გძნობიერს გამოხატავს აზროვნებას აზროვნება ძირითადად მიყავს ხას და ამიტომაც ის არის ხასიათს ალბათ თქვათ პერსონაჟის შეიძლება ხო აი განწყობას რაღაც ასე ვთქვათ ზოგად განწყობას ფერი გამოხატავს რაღაც შინაარსობრივადაც შეიძლება, მაგრამ ძირითადად ეს თქვა დატვირთვა ხასმია ყოველთვის. თქვენი ხელწერა გაურჩებულია იმით, რომ ერთი ხელის მოსმით ასე ვთქვათ უწყვეტად გამოყავთ ფორმები. აი წინასწარ როდესაც ჯდები თქვათ ნახატზე სამუშაო, წინასწარ თქვათ იცით აი ხელს რა გამოვან გმირის როგორი ხასიათი იქნება ეს დადებითი გმირი თუ არ ყოფითი გმირი. იცით აი ნემისა თუ ეს იმპროვიზაცია. აი ცოცხალი პროცესია, აბსოლუტურად უშუალო პროცესია, ისევე როგორც ახლა ჩვენ შევხედავთ და მე არ ვიცით როგორ წარიმართება საუბარი და ახლობით ისეთივე უშუალო პროცესია, ამიტომ რომ აი თქო რაღაცა ერთ ფიგურას მე მეორე მოყვება, მეორეს მესამე, ამიტომ ისინი ერთმანეთანაც ურთიერთობენ ნამუშევარში, ანუ აი რაღაც შინაარსობრივ უწყვეტი კავშირი არის მათ შორის. ყოველ სიმბოლოებით ყველანაირად ასე ვთქვათ რაღაცა ერთი მთლიანი სახე იქნება, როგორც აი ვთქვათ რომანი რო დაწერო და ახლობით ეკრე. თქვენი ნახატები ძალიან ბევრ ცნობილ ადამიანს აქვს, მაგალითად ტონინო გუერას აქვს ესეთი რაღაც ნათქვამი, რომ უყურებს და თქვენს ნახატს რომ წარმოუდგენელია აქ რაღაც შეცდომა იპოვო. ასევე მარგარეტ ასევე აქვს თუ არ ვწდები მარგარეტ ტეტჩერს. ქონდა კიდევ რომელ ცნობილ ადამიანებს აქვს თქვენი ნამუშევრები? ბევრს აქვს ძალიან, მაგრამ მე ხა ამ კითხვას არ ველოდებოდი და შეიძლება ვერ გავიხსენო, ამიტომ რომ აი ტეჩერთან როგორ მოხდა მაგალითად? საინტერესოა როგორ მოხდა. ტეჩერთან როგორ მოხდა? ძალიან დიდი ხნის წინ იყო ეს და თქვენში პატარა ვიყავით ალბათ არ გავახსოვრებთ. აქ ტეჩერი იყო ჩამოსული საქართველოში, თბილისში და სტუმრად და მაშინ მახსოვს რომ რაღაც გამოფენა იყო ძველუბანში, აბანოთუბანში იყო გამოფენა და მაშინ ძალიან მთხოვეს შემითახვდა და შეიზყიდეს ის ნახატი, როგორც მახსოვს მე, მაშინ პატარა ვიყავი 16-17 წელს არ მახსოვს. ზუსტად შეიზყიდა მგონი თავრობა მის ნახატი თუ რაღაც ხელშეკრულება იყო, რომ აი თქვა რომ ჩამოვილი და მე ის რაღაცა კონკრეტული ნახატი აკვარელი იყო მგონი. უნდა ესე თქვა აი უნდა მოსულიყო ეს ადამიანი და რაღაც აი თქვა რაღაც უნდა გადამეცა ეს ნამუშევარი. რაღაც ეგრე იყო დაახლოებით მე მგონი. ხოდა მახსოვს რომ აი ამ პროცესში რაღაც კარგა ხანს გაჩერდა ჩვენთან, რაღაც ათვალიერა ხატრობის ნამუშევრები იყო, ეგ მარტო ჩემი არ იყო და ნუ ჩემს ტენთან რო გაჩერდა და ვთქვათ რაღაცა დაინტერესდა, რაღაცები რაღაცა ინფორმაცია მიაწოდეს, რაღაცებს მეკითხებოდა მახსოვს ინგლისურად, რაღაცებს მითარგმნიდნენ, მაშინ ინგლისური არ ვიცოდი ისე კარგად და მაშინ მოხდა ეს გადაცემა ამ ნამუშევრის შეფასებები. საინტერესო, საინტერესოა ტეჩერის შეფასებები თბილისში ჩამოსული. ძალიან საინტერესოა, მაგალითად ჩვენ მქონდა ამას წინ საუბარი, გადაცემაში ერთი გამოფენა მოიწყო, სადაც ესეთი კითხვა დაისვა, ახდენს თუ არა გარემო თქვა ნახატის ბუნებას. აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის თქვა განსხვავდება ფერით, ხასიათით თქვა გერმანიაში, საფრანგეთში შექმნილი ნახატი აქაურისგან?
შეიძლება ითქვას რომ განსხვავდება, ამიტომ რომ მე არ მეგონა რომ განსხვავდებოდა, მე მეგონა რომ ამას ხოლმე შინაგან მდგომარეობას აქვს მნიშვნელობა და არა გარემოს. გარემოს ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა. მაგრამ ნუ ფაქტია რომ აი პარიზში შესრულებული ნამუშევრების სახელოსნო მაგ პარიზში, თქვათ როცა იქ ჩავდივარ, თქვათ სახელოსნო ქირაობ შეიძლება ითქვას და იქ მუშაობ ხოლმე და აი ქაური იქ და გაკეთებული ნამუშევრები უფრო თქვათ უფრო შეიძლება ითქვას აი რაღაც ხალისიანი ფერები იყო ნამდვილად მე რა თბილისში რო ჩამოვიდა და იქ არ მეჩვენებოდა ეგეთ იქ ჩაულებურად იხატებოდა და აღარც მახსოვდა ხე ესე ყველა ჩემი ნამუშევრები რა თქმა უნდა არ მახსოვდა როცა ჩამოვიდა ნე აქ თბილისში გამოფენა იყო მგონი გამოფენისთვის на ту рагац агарос ту рагацс рагац ну могу там шолбак фактор че дарчен етко тбилиси шесрулебули намушоровцус халисиани ферებით განსხვავდებოდა უფრო ესეთი იყო რა სუბოკი ფერები უფრო ლაღი და უფრო ნამდვილად халисиани ფერები იყო მახსოვს კიდევაც ეს ნამუშევარი ის ერთი იყო ჩამოტანილი და არ ჩემს ყოველს იქტოებ ხოლმე ზაბრშომის კაინახატეოს ვაშორს თქვენი ნამუშევრები არის ასე ვთქვათ იგავური ფორმით ხო გადმოცემული ისტორიები როგორ აღიქვამ საინტერესო ამას უცხოელი დამთვალიერებელი ან რამე ფორმა თუ არის სიმსაჭირო იმისთვის უნივერსალური ფორმა რომ ეს ყველაფერი იყოს გადმოცემული მათთვის ახსაკმელად აი საქმე მაშია რომ ფაქტია ეგეთი რომ ყველა დამთვალიერებელი ყველგან საზოგადოებას და თბილისში ფაქტორი ერთი კატეგორია რომელიც რომელსაც უყარს ეს ნახატები და მასწონს. ანუ იმათ რომელსაც უყარს თქვათ რაღაცის აღმოჩენა ნახატში, თქვათ უყარს და თვალიერება. არის მაყურებელი რომელიც უბრალოდ აი ესეთ რაღაც განწყობას იქმნის და არც უყარს არ ჩაუღმავდება არასდროს ნამუშევარს. Ну, მაგ საშუალებასაც იძლევა ჩემი ნამუშევარი და ვცდილობ ხოლმე რომ აი შორდა შესახედავადაც რაღაც სასიამოვნო ფერები და გამაიყოს და თქვათ ვისაც უყარს რომ თქვათ ნახატ ნამუშევარს ჩაუღმავდეს და დაათვალიეროს, იმისთვისაც საინტერესო იყოს. ანუ კი არ ვცდილობ ამას ესე გამომდის ფაქტურად. ეხლა ეს მე ვეცდები თუ არა მას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია როგორც გამოდის, ესეთი გამოდის ნახატი. აბრეშუმზე მოგვიყევით, მე მგონი ეს არის თქვენი გაკეთებული, ხო თუ არა? ეს კი, ჩემ გაკეთებული, უბრალოდ. აი, აბრეშ რა სპეციფიკა აბრეშუმზე მუშაობა, თქვათ, აი, ხელოვნურზე, ბუნებრივი. ეს ბუნებრივი აბრეშუმი სხვა შორს, ეს ანუ განსხვავდება იმით, რომ ბუნებრივი აბრეშუმის მის ასე თქვათ, მოხელთება უფრო რთულია იმ ხრევ, რომ ძალიან ხაზი არ მეყვება და ნუ თქვა შერეულ აბრეშუმს როცა აკეთებ ხაზი უფრო მეყვება და ფერებს უფრო კარგად იშხინთავს თუმცა დიდი განსხვავება არ არის ამ შემთხვევაში არანაირი კარგად ინახება ხელოვნური აბრეშუმი ხო აი თქვა ამას ცოტა ეს ბრძნელი შესანახი ამიტომ რაღაცა ჩრჩილი ჭამს ელემენტარულად ერთი კითხვა უნდა დაგვისვა თავისუფლად ერთ ინტერვიუში წავიკითხე რომ თქვენ მუშაობდით სახელოსნო ქონდათ ძალიან პატარა სივრცეში თვალთები ქალაქ პროექტის შენობა იყო. აი რა შეიცვალა ამ კუთხით თქვა თქვენი სახელოსნოს მოწყობის და გალერეის მოწყობის. იცით სანამ საქალაქ პროექტში გადავიდოდი მქონდა მარჯანიშვილის ძალიან კარგი გალერეა, მაგრამ თოჯინების თეატრის ერთ-ერთი ფოიე იყო. რომ სადაც თქო დიდი კედელი მქონდა გაფორმებული და მე ხე ის რაღაც რეკონსტრუქციის ქვეშ რომ მოყვა მე დროებით გადმოგვიყანეს ქალაქის მერემ გადმოგვიყანეს თქო რაღაც გამოყო ეს ქალაქ პროექტში და ძალიან პატარა ფართობი იყო მართალია და ძალიან ისე მოუხერხებელი და ნუ თქო იქ მუშაობა ძალიან რთული იყო ჩემთვის პირადად თუმცა ბიზეჩემი ძალიან კაი ცნობილი ფიზიკოსი იყო მოსკოვში მუშაობდა პლაზმურ ფიზიკაზე და ისიც ახთა ხომ რა თუ ადამიანის მუშაობა უნდა აი ერთ სკამზე დაждდება დაიდებს მაგიდეს და იმუშავებსო და მეც მაგ პრინციპს მეთანხმები ასე თუ ისე მაგრამ მაინც რთულია ხელოვანისთვის ასე ანუ ეხლაც აი ამ არა ეხლა ლისი ვერანდაზე გავაკეთე სახელოსნო ნუ იქ ცხოვრობ კიდევაც და ასე თქვა ისეთივე სივრცეა როგორც პარიზში ჩემს სახელოსნოს ასე თქვა გადაყურებს ცალ თბილისს სიუჟეტში ამბობთ რომ ახლის დასაწყისია ეს ალბომი რას უნდა ველოდოთ რა შეიძლება ველოდოთ რა შეიძლება იყოს ის ახალი ეტაპი ასე თქვა აი რაღაც გადაფასებას რაც გულიხმა რაღაც ხო შინაგანად ადამიანი გადაახარისხებს თუ აწონდაწონას უკეთებს აი თქვა რა ჯობია ამ შემთხვევაში რომ თქვა რა განხრას გაყვეს იმიტომ რომ ცოტა განთავისუფლდეს აი თქვა რაღაცა ძალიან ბევრი და ტვირთები მივა
მაქვს ძალიან ბევრი ჩემი საზრით და ცოტა მეტად დავამსუბ უკვე ჩემი ასე ვთქვათ ჩემი განცდები და ყველაფერი რაც გადმომაქვს მინდა რომ ცოტა უფრო მსუბუქი იყოს გადავიღალი ასე ვთქვათ შეიძლება დიდი მადლობა და დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენოთ რომ ხვალ 25 ოქტომბრიდან თბილისი გალერეაში გაიხსნება რუსთან ფეტიაშვილის გამოფენა მოხდება ალბომის პრეზენტაციას და დავაზუსტოთ როდემდე იქნება ეს გამოფენა ეს გამოფენა იქნება 27-დან 25-27 დიდი მადლობა მადლობთ თქვენს დიდი მადლობა შეგვიძლია შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ ნახოთ ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროში მიმდინარე მოვლენებს მსოფლიო მასშტაბით ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით